როგორ მოუძებნო მთავარი გმირი კომუნიკაციების კომისიის მედია აკადემიაში მოქმედი ჟურნალისტებისა და ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტებისთვის სემინარი ჩატარდა. ღონისძიება დრამატურგმა ბასა ჯანიკაშვილმა გამართა. მონაწილეებს შესაძლებლობა ჰქონდათ მიიღოთ ინფორმაცია ამბის დრამატურგიის, მისი სხვადასხვა რაკურსით გაშლისა და ისტორიად ქცევის შესახებ. ორდღიანი შეხვედრა თეორიულთან ერთად პრაქტიკულ სწავლებასაც მოიცავდა. Media Academia სემინარების სერიას კვლავ განაგრძობს, როგორც ჟურნალისტებისთვის, ასევე სტუდენტებისთვის, ვინც ამ სფეროთია დაინტერესებული. საბოლოო ჯამში ჩვენი მიზანია, რაც შეიძლება მეტ ადამიანს ჰქონდეს წვდომა მსგავსი ტიპის სემინარებზე. ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ მოყვეთ ამბავი, როგორ ამოვარჩიოთ ამ ამბის მთავარი პერსონაჟი. მაყურებელმა უნდა იცოდეს და მკითხველმა ამ ამბის კონტექსტი, იმიტომ რომ კონტექსტის გარეშე შეუძლებელია გავიგოთ ამბის არსი. Და რა თქმა უნდა, ის მოქმედებათა ჯაჭვი, რომელიც საინტერესოა მაყურებლისთვის.